გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს ვეწარმოდგეთ Minecraft Survivors ეპიზოდი მე-3-ს და თქვენთან ერთად არის GeoGaming TV, როგორც ყოველთვის და მოდი დავიწყოთ. მეორე ეპიზოდს რავით უყურეთ, თქვი რომ მე-3 ეპიზოდში ჩავართ მაღაროში და ვიძროთ ჩვენისთვის სასურველ მატერიალს რა. და ეხლა მაღაროში რომ მიდივარ, რაც მინდა უკვე მაქვს. ანუ ქვებს იქ ვითრევთ რაღაცა და დავიწყოთ, მოდი და წავიდეთ ჩვენ იმაში, რა ქვია, მაღაროში. ანუ იქ ხვა კანიონი და ეგრე ვთქვათ, მაღარო მოდი. მაგრამ იქ შესასვლელი იქნება კიბეებივით გავაკეთოთ, რომ არ ჩავხტეთ ხოლმე ყოველთვის. აი, აქეთ იყო თორჩებითაც მოვნიშნე. რაღაც აი აქ არის, უკვე მივედით. აი აქ. აი ესე დავდოთ. აი ესე, აქ ცოტა შემეშალა, აი ესე. გადასარევი ჩასასვლელი არ იქნება, მაგრამ აი ესე. აი ეს და უცებ გავაკეთოთ. აი ესე. ბლოკები აღარა გვაქვს, ეგ არაფერი, ესე გვაქვს ჩამოსასვლელი მოკლე. აქედან თვითონ გული არ დაგვაკლდება, მაგრამ შევთქვამ გავაკეთეთ კიდევ ჩასასვლელს. აი ჩვენ ასულ როვედი ის ბლოკებია. წავედით ჩვენ ახლა იქ და აი აქეთ. როგორც ყოველთვის. აი ასე. რა იქიდან მოვავალთ შემოკარგებო. ოპლაინდერის ხმა იყო. ეგ არაფერი კაც. ეს რა არის? ეს მე არ მინახია. იმიტომ რომ აქ იყო სადღაც წყალი. ასე. აი აქ კიდევ კინა. აი ასე. ასე უცებ მოვტეხავთ ახლა რკინებს. აქ სადღაც ლავაცაა. აი აქეთ. მაგრამ აი მე მიდაჭე აი აქეთ მხარეს დავათვალიეროთ. ანუ მე მოგონი იქ დავხარჯ. ოპა. აი ნახეთ რამდენი ასასვლელი ჩამოსასვლელი აქვს. აი მაგალითად შეიძლება რამე ჩამოხდეს. და ზომბის ხმა მესმის ჩემო კარგი. აი სკელეტონი. ავკალით. მოვტეხოთ. ოპა, ტაბლო ჩასავარდნია. კი, როგორც ჩანს. ასე. შეიძლება წყალი დავკეტოთ. აბა, აი ასე. დაბლაც ლავის ხმა მესმის. ეს წოდებული. აი, ლავა, აი ეს მაღლა ჩამოვედინებ. ოპა. აი ნახეთ ჩემო კარგებო, რამდენი ასასვლელი ჩამოსასვლელი აქვს. ოპა. არ მიდან მოვკვდე. და ზომბის ხმა მესმის. ერთი ზომბი არაფერს გვიზავს, მაგრამ აი. ოპა, ხმალიც უჭირავს. მოდი. ესე აუ კრიპერიც თო. აფეთქდი? შენ გენაცვალები. სულში გულში სტაფილო დაგებდა ძალიან კარგია. მოსავლისთვის. ხორებსაც მოვიყვანთ, ფერმას გავაკეთებთ. შემდეგ ეპიზოდში
კიდე ისმის ხმა. რამდენი ხართ თქვენი? ამოაკეთ ამ მხრიდან. შეიძლება სპაუნერი იყოს აქ ზომბების, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ზომბი შეხვდა პირველად რომ ჩამოვედი აქ. ესე მოვტეხოთ. ჩვენი აუცებ. აი ასე. ასე. აუცებ. ვიდეოები რა ვიდავდი პირველი მეორე ეპიზოდი არა კომენტარები რაც შეთვის ძალიან ცუდია იმიტომ რომ არ ვიცი თქვენი აზრი ჩემი survival-ის შესახებ ეგ ძალიან ცუდია რომ მარტო ვიღებ ჩამოჯიგრებო მაგრამ რა სამხრე კარგია. იმიტომ რომ ბევრი მატერიალი არ დაგჭირდება და მაგ პოჩი რა. დაინახეთ, ეხლა საიდან რაიცოდა რომ აქ ვიყავლიან. ძალიან ბევრი სოფლელია აქ. და რომ მოდიოდი სადღაც რკინა დავინახე. არა მომიჩა. არ არის ნახოთ. აი აქ არკინა. არ მომჩენებია. ეხლა კი აი იქ წავიდეთ. თორე შემოდიოდი ამ მაღაროში დავინახე ნახშირი, რომელიც ძალიან გჭირდება. ნახშირი მინდა უკვე თორჩებისთვის. რკინა საკმარისად უკვე ბრომისთვის. ასე. ორი სტაკი უკვე ძალიან საკმარისია. და ეხლა რომ მომკლანი მენა გავჩეჩავ. მოდი წავიდეთ. ჩვენ ეგრეთ წოდებული ჩვენ სახლში. იმიტომ რომ საკმარისი რკინა გვაქვს უკვე, აი ნახშირი, ანუ წეღარო ვიძახთ შევხვდა მეთქი. ეს მინდა რკინების გამოსალთნობად. რაც ძალიან კარგია რომ შეგხვდა. ასე უცებ მოთხრით. რაც უფრო მეტი, მით უკეთესი ლეველებიც გვაქვს. მაგრამ ენჩატი არა გვაქვს ჯერჯერობით, იმიტომ დაიმონდი გვინდა, ობსიდიანი გვინდა და წიგენი. როგორც კი ეს მატერიალი გვექნება, გავაკეთებთ ენჩატს და ენჩატებთ. ოპა. აქედან მხრიდან გავიგე. არა, აი აქედან მხრიდან მოდის ხმა. მოდი ჩვენ თორჩებს გავყვეთ, გზა არ დაგვეკარგოს. ასე. დამოვიწყდა ახლა საითა. აი მეგონი რომ აი აქეთ, კი აი აქეთ ასეუთა ის. ასე. აი რაღაც მომეჩვენა. თითქოს რაღაცა იყო და კიდევ დაღავდა. Короче, ამაღაროდა რომ გავდივარ, ყოველთვის ღამეა რა. ეხლა სახში რომ არ მინდა კრამე ზომბი შემდგეს მეტის კრიპერი. ესე შევაკეთოთ. აი ასე, ვიჩერდ აი ასე. ასე, ეხლა ჩამოსწრել საიდან იყო. აუ ძალიან სწორ გავაკეთეთ. კი. Блин.
4 ბლოკი დაგჭირდება რომ ავიდეთ. τόσο აუ სკელე მაგ გამარტყას. აუ შენი მომგონი მოტანა მე მოდი აქ შენი გამსდელი. შახლიშვილი. აი ასე ავიდეთ რა. აი ხლა აი ეგ ჩავარდი. ჩათვალეთ რომ ტროპი ვარ. ან ხოს რა უნდა აქ. აჰა აბა ჰე. ფრენა ვიცი და დაიბრუნდა იდეას. აუ ექსპერტერია მოკლათ იმიტომ ბოუ ან კესი და საწავით აი ეგ იყო გეფცებით. აი ორი სპიდერი ძალიან გაგვიმართლა დაინახეთ რომ შეტევაში გადავიდრე იმიტომ რომ ზომბები ყავმოგრული. აი ესე ძალიან კარგი ორი ჯაფი. ანკეს თვითონ ძალიან კარგია გავაკეთეთ ანკეს. აქაც ხეები გაიზარდა უკვე ძალიან კარგი. აურაკრა. ახლა აი ამ ნახშირით გავაკეთებთ თორჩებს. რაცა ცოტა ნახშირი მქონია და ეგენ გყოფა. ახლა შევნახოთ ეს დასგაც არ გვინდა. ვახჩი. ასე ეს ჩვენი ცული რა იქნა. აი ასე ეხლა შეხება ამებს აი ეს გავაკეთებთ. ასე ეხლა ანკესი და შევასრულოთ. აი ეს თევზი დავიჭიროთ, შემდგომ კი აქ გამოვწვათ. სტრკინა გვაქვს, დაიმონდი გვინდა, ეს გვინდა, ბოუს გვინდა, ესეც გვინდა, ესეც. ანუ ჯერ არა გვაქვს ისე გახსნილი რა. ასე იყოს, მოდით აბა ერთი გავიწყოთ რა უკვე თენდება. ძალიან კარგი. მოდი რა თევზი გავაკაცოთ. ერთი თევზი რა, აი, ბუშტულები დავინახე უკვე. აი. მედი რა კაცურად. მედი. მედი რა. განამივა ეხლა ჰა. ოპა. აუ ეს არ მიდოდა რა. ფუგუ. არ მიдэг. იმიტომ თუ შეჭამ მოვიწამლებდე თაბროს ხო აი ეს დაიწყებ რაღაცნაირად. მაგრამ თქვენი ხათ ის შევჭამ. თუ გიდათ. ცოტა ვიღადაუთან. მალე რა, მალე კაცურად მედი რა, მედი. რაღა ფუგუ ამომივიდა. ოპა, ძალიან კარგი. მგონი შევასრულეთ. მიღწევა, ჯერ უნდა იმას აქაც შევწყვეთ. ასე ფუგუ აბა შევჭამოთ. რაც არის. არ იჭმევა. აბა რის თვითონ ფუგუგაც. მე ვიცი რომ ფუგუ იჭმევა. ჯანდაბა შევინახოთ. ჩვენი რა მიდის? აი, მიღწევა გავაკეთეთ ძალიან კარგი. ასე. შემიძლია ფერმა გავაკეთო, მაგრამ ჯერ არა. აი, რკინები როგორც ხედავთ გამოიწვათ. აი ასე, ერთი რკინა უნდა 16 წელს როგორც ჩანს. ასე, ეხლა რა გვიდა? შარვალი და ფეხთა. ასე. აი ესე ჩავიჭრათ, წერაქვიც გავაკეთოთ, მოდით. ანუ აი ეს მატერიალი კიდევ ერთი გავაკეთოთ. ესე და ესე. ესე და ესე. აჰა.
ეს ჩავაყაროთ აი აქ. ახლა სულ შეიძლება მე სახელს გავზარდო რაღაცა. ბიჭებთან ერთად მივიდა თამაში, მაგრამ ანუ ვარჯიში ვერ ვაწყობ რა, ანუ ვარჯიში მაქვს და ბიჭები სკოლიდან მოდიან, მე ვარჯიშზე მიდივარ, მე მოვდივარ ვარჯიშიდან, ეგრე 8-ზე 9-ის ნახევარზე და ამიტომ ვეღარ ვასწრებ რა. აი ხებს მოვჭრევ. ახლა დავესრულოთ. აი ასე და მინდა რომ ეს შენ დავაყენო ჩესტებზე, ანუ და სად რა მიდევს, ეგრე დავალაგო რა. ახლა აქ ხარაფერია. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დასუბსკრაიბეთ, დაკომენტარეთ და თუ რამე გინდათ დაწერეთ კომენტარებში. ამომაგრეთ.